Zagalom Shidobisa, Sakartvelos Evropuli Archevani, ratom unda ikhos Sakartvelo Evropuli Ojakhis sulqopili tsevri Irakli Gharibashvilis gzavnili Evropas. Kartuli delegatsiis vizitit Davosshi dasrulebulia. Binutkhis dzirs Sakartvelos Eurointegratsias kveqnispis saziano da destruktsiuli nabijebi, romotsats opozitsiis konkretuli tsarmadgenlebi damen. Martveli gundi oponentebs amkhels politikuri debatebi parlamentshi dasrulebulia. Opoziției naționale demagogia de șete va să se amartoze. Radicalismul care de șauisia, naționalul de misi partneri bis, uțulele strategia. Luganski s-a dat Donetski sol kebi rusului ierișe bisum tauri samizne. Putin s-a omis otmuțta metert metet de ruse bisum kala kebi protesti Riazanshi. Sam hidrotehnic is gamo penat, soi vam dele bis pici, sahaero componenti da gala concerti. Zadeba uțneuxi mai insistus. Amabit uqurebt kronikas Levan Javakhishvilitan da Keti Kashakashvilitan ertad. Sakartvelo mitsis rom misi adgili Evropashi akhla. Evropam dasqnebi unda gaaketos. Mikhail Muskhelishvilis am sitqvebit dasrula gamosvla Davosshi premier-ministrma. Soplio ekonomikur forumze Irakli Gharibashvilma kidev ertkhel da khazgasmit tkva rom Sakartvelo evropuli ghirebulebebis da printsipebis ertgulia. Mtavrobis metaurma isaubra reformebze romelsats kveqana asotsirebis shetakhmebis tanakhma daakhortsielebs. Am qvelaphris gatvalisinebit premier-ministri ambobs rom akhla Sakartvelo Eurokavshirisgan politikur gadaqvetilebas elodeba. Sopo Beridzis reportaji Davosidan. Neba momentit zarmutkua tsnobili kartveli metsnieris Evropis konstitutsiistan avtoris batoni Mikhail Muskhelishvilis tsitada. Sakartvelo mitsis rom misi adgili Evropashia. Akhla ki Evropam unda gaaketos dasqnebi. Dascunit sitqvamde Irakli Gharibashvilma Davosis msoplio ekonomikuri forumis tribunidan vrtslad isaubra kartveli khalkhis istoriul archevanze gzaze, romelsats kveqana saukuneebia evropuli ojakhis tsavrobistvis gadis. Premier-ministri ambobs, rom akhla Sakartvelos Eurokavshiris mkhridan sitsxade, relevanturi da adekvatori reagireba sjirdeba. Chven es gza ar dagviqia 2014 zels, rotsa kheli movazeret asotsirebis khelshekrulebas. Chven uge saukuneebia vtsdilobt viqot tsivilizebuli samqaros, tsivilizebuli Europis nazili. Akhla chven unda vmartot chveni khalkhis molodinebi, radgan chveni gadmosakhedidan am protsestan dakavshirebit chven ertgundi vart evropuli ghirebulebebis da printsipebis mimart. Chven uge ganakhortsiodet asotsirebis khelshekrulebis 45%-ze meti. 2014 tslidan chven vatarebt zalyan ambitsiuri reformebis dghis tsesriks da uzunvelqobt gaumjobesebas qvela mimartulebit ikneba es. Kanonis uzenaesoba martmsajulebis reforma ghia martveloba. Akhla sakitkhi ase dgas, gavzrdit tu ara molodinebs. Utharit tu ara, chvens mosakhleobas rom Sakartvelo miigebs am simbolur politikur aghiarebas. Tu unda avuxnat mat rom akhla ar aris tsori dro da amaze mogvianebit unda vifikrot. Chven unda davinakhot mokmedeba dghes, radgan dghes msoplio sheitsvala. Vidre msoplio sheitsvleboda evropuli archevanis gzaze, Sakartvelom didi pasi ukve gadaikhada. Irakli Gharibashvilma rusul agresiaze 90-iani tslebis 2 da 2008 tslis augustos omze tsisaubra premier-ministrs arts is daumalos rom Sakartvelos Eurokavshiris Mida შეგახსენოთ 2008 წლის ომი. Სამწუხაროდ იმ დროს ჩვენ ვერ დავინახეთ ის ერთიანობა, რომელსაც დღეს ვხედავთ. ჩვენ მივესალმებით ამ ერთიანობას, მაგრამ ჩვენ ქართველებმა ძალიან მაღალი საფასური გადავიხადეთ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ. ჩვენ 2008 წელს ფართომასშტაბიანი ომი გვქონდა რუსეთთან, ასევე 90-იან წლებში გვქონდა ორი ომი, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. ამ ომის შედეგია ჩვენი ისტორიული ტერიტორიების დროებითი ოკუპაცია. ჩვენ გვესმის ის ეჭვები, რომელიც არსებობს ევროკავშირში, რადგან როგორც უკვე აღინიშნა, მათ არ სურთ ყველა ამ პრობლემის იმპორტირება ევროკავშირში. ჩვენ ასევე გვესმის, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება არ ნიშნავს წევრობის მინიჭებას. ეს არის, როგორც ესტონეთის პრეზიდენტმა აღნიშნა, ხანგრძლივი პროცესი. Asociirebuli trios de Eurocavșiris gapartoebis politikis ghiam khardamjeria Estoneti. Allar Karisi ambobs rom akhal geopolitikul realobashi kandidatis statusis minichebas mkholod simboluri datvirtva ar aks. Moldovas adgilits rom Eurocavșirshi amashi dasavletis darzmnebas dghes Natalia Gavrilitsa tsdilobda. Kveqnis premier-ministri ambobs rom Moldova miznis realizebisvis aktivurat mushaobs, rat shekheba diskusiis kidev ert monatsiles Avstriis sagareo sakmeta ministrs. Sqvebisgan ganskhovobit mis ganchadebashi skeptitsizmi ikit
ხდებოდა. Ჩვენ ან ვახდენთ უსაფრთხოების სტაბილურობის და ჩვენი ცხოვრების წესის ექსპორტს, ან აღმოჩნდებით სხვისი ცხოვრების მოდელის წინაშე. ფაქტია, რომ ეს ამ ქვეყნებს აქვთ ასპირაცია, იზიარებენ ევროპული ოჯახის ღირებულებათა ნაწილს, თუმცა დაჩქარებული გზა არ არსებობს. თუკი ამ სახელმწიფოებთან ისე ვიმოქმედებთ, როგორც დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებთან და შევადარებთ იმას, როგორ ვაწარმოებთ ახლა დისკუსიას უკრაინასთან, მოლდოვასთან და საქართველოსთან, ეს იმედის მომცემი არაა. Ვფიქრობ, ამ შაბლონებს უნდა გავცდეთ. Მე ვფიქრობ, საჭიროა ეტაპობრივი ინტეგრაცია, რადგან კანდიდატის სტატუსის მინიჭება ქვეყნისთვის არსებითად არაფერს ცვლის. ესტონეთი გაფართოების პოლიტიკის მტკიცე მხარდამჭერია. Ჩვენ გაწევრიანების პროცესი 2005 წელს დაიწყეთ და 9 წელი დაგვჭირდა ბიზნეს მისაღწევად. Რაც შეეხება ალტერნატიული ტიპის ასოცირების შეთავაზებას გაწევრიანებამდე, მსგავსი შეთავაზება გაგვიკეთეს ჩვენც და უარი ვთქვით მაშინ ამაზე. Ჩვენ გვსურდა ბიზნეს სწრაფად მიღწევა და მივაღწიეთ. Მე არ ფიქრობ, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭება ახლა სიმბოლურია. Უკრაინის ომმა ახალი რეალობა შექმნა და ფიქრობ, ახლა ამ სახელმწიფოებმა რეალურად გაიაზრეს კიდევ უფრო რამდენად მნიშვნელოვანია ნაბიჯების გადადგმა. Სამწუხაროა, რომ ომი დაგვჭირდა ამ რთულ თემებზე დისკუსიის დასაწყებად. ევროკავშირი ღირებულებების საზოგადოება, ამიტომ ფიქრობთ, რომ მოლდოვა უნდა იყოს ამ საზოგადოებაში, რადგან ჩვენ გვწამს დემოკრატიული ინსტიტუტების, ადამიანის უფლებების დაცვის კანონის უზენაესობის. ეს არის ბლოკი, რომელსაც მოაქვს მშვიდობა, თანამშრომლობა და ღირებულებებზე დაფუძნებული კეთილდღეობა. განსაკუთრებით ასეთ რთულ დროს მოლდოვა სჭირდება ასეთი მომავალი. Panelurile discuției șemne de cormchrivi și hodra gaimarta sa cartulos premier sa da estonetis prezident Choris. Sa obrisim tavari temat schadia sa cartulos europulii mistra pe baiho. Amit daos și cartulii delegații samdriani viziti da strulebulia. Sopo Berize guertneba Davosidan, Sopo vidre discuția da iscreboda da șehodra kitho pasuhis formaze gadawido da iho premier ministri șesavali sitwa. Sa interesua razei sa obra irakli haribashuma. საქართველოს ევროკავშირისთვის ძალიან სანდო და ლოიალური პარტნიორია. Ამ განცხადების ავტორი გახლავთ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელმაც დისკუსიის შესავალ სიტყვაში ვრცლად დისაუბრა იმის თაობაზე, თუ რა ნაბიჯებს დგამს ჩვენი ქვეყანა იმისთვის, რომ ქვეყნის ისტორიული არჩევანი რეალობად იქცეს. ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ საქართველოს მთავრობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რათა ქვეყანა ევროკავშირის ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი გახდეს. ეს იმიტომ, რომ ქვეყანას სხვა ალტერნატივა არ აქვს. Ძალიან ერთგული პარტნიორობა ვაჩვენეთ ევროკავშირს, რადგან საერთო ფასეულობები და პრინციპები გვაერთიანებს. Სულ ახლა ხანს ევროკავშირში გაწევრიანების განაცხადი ოფიციალურად წარმოადგენთ. Რაც უფრო ახლოს მიგვიყვანს ევროკავშირთან და მასში გაწევრიანებასთან, რა თქმა უნდა, მისაღები იქნება ჩვენთვის, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა არ გაგვაჩნია. Როგორც უკვე ვახსენე, ეს არის ქართველი ხალხის არჩევანი და ყველაფერს გავაკეთებთ. Მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ევროკავშირს დავუახლოვდეთ და ჩვენს საბოლოო მიზანთან ახლოს აღმოჩნდეთ, რაც ევროკავშირის სრულფასოვან წევრობას გულისხმობს. Დავში ქართული დელეგაციის ვიზიტი უკვე არის დასრულებული. სამი დღის განმავლობაში საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და დელეგაციის სხვა წევრებმა არა ერთი შეხვედრა გამართეს. შეხვედრები იყო როგორც ეკონომიკური შინაარსის, ასევე ირაკლი ღარიბაშვილის შეხვდა ევროპელ პოლიტიკურ ლიდერებსაც. რაც შეხება თავად დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის დასასრულს უახლოვდება, წელს დავოსში რუსეთის გარეშე ყველაზე ბევრს სწორედ რუსეთზე საუბრობდნენ და ძირითადად, რა თქმა უნდა, რუსეთს აკრიტიკებდნენ. წელს იყო კიდევ ერთი გამონაკლისი მსოფლიოს ყველაზე მდიდარი და გავლენიანი ადამიანები შვეიცარიის ალპებში ზამთრის ნაცვლად გაზაფხულზე შეიკრიბნენ. ფორუმის გადადების მიზეზი COVID პანდემია იყო. Მადლობა სოფო, ეს სოფო ბერიძე იყო. Politicuri debatebi parlamentului, romelic opozițiam, vizro partiului interese bistuiz gamo iqeda, martveli gundi șepasebit, oponentebi uher hum dvamare ubași aghmoșten, radgan sakartvelos europul da euroatlantikur strukturebși, integrații sakit hebze, mokalake bistuiz satkmele araperi kondat, karda destrukcii sa. Opoziția ghi tavis hriu heli suflebas europul asparezze, aktivurubas ucumebs. Mat kamosulebi șemdek sa parlamentul debatebi datoves, Nino Arguliani mogu hoba detalebs. Are tanestor pirouăbși, rodisăți scoala persasa ei dumloept. Debate bis motchovne, este aștau hedoba de meti araperi. Politicuri debate bis momțoiu, Tamar Corzaias, Misa Marti Șeșala, deputat ma misi da misi colege bis motchovnit, Gamartul Șehodras, Tau hedoba mholodimito muțodarom, debate bisucan, Cartul Iocne Baegona, Asedaic, Hosakanom de Blu Organoși, Europul de Euroatlanticul structurăbși, integrația zemșeloba, romeliți politicuri debate bis სპარგლებში გამართა ეს ფორმატი კი მეათე მოწვევის პარლამენტში პირველია. Თუ გნებავთ დასავლური
ოჯახის ღირსეული წევრობა, აუცილებლად უნდა გაჩნდეს თქვენს წარმოდგენაში, თქვენს წარმოსახვაში ასეთი ლოზუნგები. თავისუფლება მიშას, თავისუფლება ნიკას, თავისუფლება საქართველოს მომავალს, რომლის ბუნებრივი ადგილის გახლავთ ევროპულ ოჯახში და ეს არის შეუქმცელი პროცესი. ევროპული ოჯახის წევრობა ნიკა გვარამიასა და მიხეილ სააკაშვილის თავისუფლების გარეშე არ გამოვა. ეს იყო დღეს ნაციონალური მოძრაობის მთავარი სათქმელი. სხვა დანარჩენზე კი უკვე სხვებმა ისაუბრეს. ოპოზიცია დღეს ხელისუფლებას პარტნიორებთან მუშაობის ტემპებს უწუნებდა. პარტნიორების მისამართით გაკეთებული განცხადებების გამო აკრიტიკებდა, ნაწილმა კი ვერ გაიგო, რა საჭიროა დებატების საკითხზე, მაშინ როცა პარლამენტშიც და მის გარეთაც ყველას ევროპაში უნდა. ამ დარბაზში ერთ საუბრობთ და მერე გავდივართ და მედიაში მეორეს ვსაუბრობთ. მესამეს ფიქრობთ, სადღაც მივდივართ კიდე უცხოეთში და მეოთხეს ვაკეთებთ. ყველას აკვავს მეგობრები ევროპაში და ახლა არავის ეჭვი არ მეპარება. Კაცო, მირეკავს შემი მეგობარი და მეუბნება, თქვენი ქვეყნის წარმომადგენელი ჩამოსული აქ და შინარს ის არის, რომ ამ ხელისუფლების დროს არ მივიღოთ საქართველო ევროპაში. Და ხელისუფლებას ვიღებთ ევროპაში. ქვეყანას არ ვიღებთ. Საჭიროა დაუყოვნებლივ მიშელის შეთანხმების გარშემო კვლავ შეკრებას. Მე მინდა ქართველ ხალხს მივმართო ახლა. დაისვენეთ ბატონო ბიძინა, ვიცი რომ ისედაც გადაღლილი ხართ ხოლმე რაღაცეებით. Მაგრამ ერთი რამ იცოდეთ, რომ არსებობს პოლიტიკური შეცდომები, მაგრამ არსებობს ვერ უპატიებელი ქმედებები. აი იმ გზით რაღაცაზე ვსგავართ ჩვენ. Მინიმუმ კიდე ერთ თაობას ვწირავთ ქართველებს, რომ იცხოვროს უსამართლობაში, ტანჯვაში, უსიხარულობაში, დაზაფრულობაში. Ჩვენ არამხოლოდ ისტორიული შესაძლებლობა გვაქვს იმის, რომ მართლაც ისე როგორც არასდროს დაუახლოვდეთ ევროკავშირს, არამედ სამწუხაროდ გვაქვს იმის რეალობა, რომ შეიძლება ეს ისტორიული შანსი გაუშვათ ხელიდან. Და ეს ისტორიული შანსი შეიძლება გაუშვათ ხელიდან სწორედ ხელისუფლებაში მყოფი ძალის, ქართული ოცნების არასწორი ქმედებებისთვის, უმოქმედობისთვის და უფრო მეტად საწინააღმდეგო კონტრქმედებებისთვის, რომელსაც თქვენ გავთ ევროკავშირისში დაახლოების სასამართლო თავისუფალი ვაჭრობა ასოცირების ხელშეკრულების შესრულება. Თავარ ასპექტებზე, რომელიც ევროპულ ოჯახში ინტეგრაციაზე გადის, ოპოზიციამ დღეს მსჯელობა არ გახსნა. Ეს შეუმჩნეველი არ დარჩა ქართულ ოცნებას, რომელმაც დღეს ოპონენტებს ანტისახელმწიფოებრივ ქმედებაში დასდო ბრალი და ღიად უთხრა, რომ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მათი მთავარი მიზანი სტატუსის გარეშე დარჩენა. სახელისუფლებო გუნდისთვის დღეს ოპონენტების განცხადებები არგუმენტებისგან დაცლილი, გზავნილები კი ნულოვანი იყო. Მე ასე წარმომიდგენია, დღეს უნდა გვემშელა შინაარსობრივად იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად იმსახურებს ჩვენი ქვეყანა საქართველო დღევანდელი მოცემულობით, დღევანდელი მდგომარეობით ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს. Ეს არის ხოლმე დებატების ამოცანა, როდესაც კონკრეტულ თემას ეხება ბუნებრივია დისკუსია. თუმცა ჩვენ ვიხილეთ რა, სამი საათის განმავლობაში ოპოზიციის წარმომადგენლები ჯუტად ყოველგვარი არგუმენტების გარეშე ამტკიცებდნენ იმას, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსს არ ვიმსახურებთ. Ჩვენ გახსოვთ, საუბრობდით იმაზე, რომ ეს ადამიანები, იგივე ადამიანები დადიან კაბინეტებში, დერეფნებში და ამას უმტკიცებენ ჩვენ დასავლელ პარტნიორებს, ევროპარლამენტარებს და აღმასრულებელ სტრუქტურებს და ამ შემდეგ. და ამას უარყოფდნენ რაღაც მომენტში. მაგრამ დღეს დაინახეთ, რომ ზუსტად იგივე გააკეთეს მათ პარლამენტის პლენარულ სხდომათა დარბაზში. დომის პარტიას გვეძახიან და ეს კომპლიმენტადაც შეგვიძლია მივიღოთ. არის აღიარებითი ჩვენება. ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რა არის საბოლოო მიზანი, რაც ამოძრავებს ამ ხალხს და ამას უბრალოდ კიდევ ერთხელ შეგახსენებ. ჩანსები გაგვიჩნდა ომის კონტექსში ახსენა ბატონმა დავითმა. Ну ძალიან მარტივად არის აქ ნათელი ის, თუ რა არის მატერიალური განზრახვა და რეალური მიზანი. Ну ბატონ დავითზე დიდხანს არ ღირს, საუბრთან დღეს არ არის, მაგრამ ერთხამეს ვიტყვი. ძალიან ძიმეა, როდესაც ასეთი ადამიანები არიან დღეს საქართველოს პარლამენტში და ქართულ პოლიტიკაში. ქართულ პოლიტიკას ყავს გამორჩეული, თუ შეიძლება ერთი წუთი რომ დავიმატოთ, გამორჩეული ჯაყოები და თემურას ხევისთავები. აი მე ვიტყოდი, ჯაყოებში თუ არის ჩემპიონი მიხეილ სააკაშვილი, თემურას ხევისთავებში ჩემპიონი არის ნამდვილად დავით უსუფაშვილი. თulit ახლავე რომ საქართველო ამ დემოკრატიის პირობებში, ამ ხელისუფლებით, ამ ოპოზიციით, ამ რეფორმებით იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. გთხოვთ, რომ ხელისაწვევით დაუჭიროთ ხარი ამ წინადადებას.
ხედავთ მეგობრებო. Აი ეს არის. Აი ეს არის პრობლემა. Აი ეს არის პრობლემა და აი ასეთი ოპოზიცია ხავს საქართველოს. Თუ თქვენ როგორც ამბობთ, ეს ქვეყანა უარესობისკენ მიდის, თუ ეს ქვეყანა უფრო საშიში გახდა, თუ ამ ქვეყანაში დემოკრატია აღარ არის, თუ ამ ქვეყანაში დაუცველი ადამიანი რატომ იღებს სამჯერ მეტი ევროპელი მოქალაქე გადაწყვეტილებას, რომ თავისი თავისუფალი დრო და ადადეგები გაატაროს საქართველოში, შვილები ჩამოიყვანოს, პარტნიორები ჩამოიყვანონ. როგორ ხდება, მეგობრებო, ეს გადაწყვეტილებები? რატომ დაარქვით ამ დებატებს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხებზე დებატები? მართლა მაინტერესებს გულწრფელად. Რა გინდოდათ, რა იყო მიზანი, რომ გეჩვენებინათ, როგორ იმსახურებს საქართველო ევროკავშირის წევრობას თუ როგორ არ იმსახურებს? დღეს ჩვენ ქვეყანას რომ ჭირდება და წაადგება, რამდენიმე ფაქტს გეტყვით და თქვენ საქართველოს ინტერესების ლობირების სურვილი, როდესაც გაგიჩნდებათ ბრიუსელში ან ევროკავშირის წევრი ქვეყნების დედაქალაქებში, შეგიძლიათ გამოიყენოთ. საქართველომ მტკიცედ გააკეთა არჩევანი საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციისთვის და ყველა შესაძლებლობას წარმატებით იყენებს, რაც კი გვეძლევა ამ გზაზე და არც ერთი ასეთი შესაძლებლობა ხელიდან არ გაგუშვია. თქვენი ამოცანა მხოლოდ არსებულის დაზიანებაა. ერთის მხრივ კარგია, რომ რეალობას თვალი გაუსწორეთ, მეორეს მხრივ თქვენი მომდევნო ნაბიჯები უნდა იყოს შეცდომების აღიარება, ბოდიშის მოხდა, ანტისახელმწიფოებრივი ქმედებების შეწყვეტა და ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ სვლის უარყოფა. ოპოზიციის მოთხოვნით გამართულ დებატებზე დღეს ოპოზიციის ნაკლებობა იყო. 4 საათიან დებატებს ხელისუფლების ოპონენტებიდან მხოლოდ მცირე ნაწილი ესწრებოდა. რეპორტაჟის ავტორი ნინო არგვიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. ნინო, ფრაქცია ქართული უცნობის თავმჯდომარემ შეაფასა ცოტა ხნის წინ დებატები. საინტერესოა, რა თქვა მამუკა მდინარაძემ. ლევან, დღეს მეათე მოწვევის პარლამენტში პოლიტიკური დებატები პირველად გაიმართა და დებატების დასრულების შემდეგ ოპოზიცია საკუთარი თავით უკმაყოფილო ჩანდა, მართველი პარტია კი კმაყოფილებას არ მალავდა. სწორედ მამუკა მდინარაძე იყო ის, ვინც დღის ბოლოს დღევანდელი პროცესები შეაჯამა და რომელმაც თქვა, რომ დღეს ოპოზიციის რეალური სახე ნათლად გამოჩნდა, თუ რა სურთ მართ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციასთან დაკავშირებით. მამუკა მდინარაძე ამბობს, რომ დღეს მათი ოპონენტები დებატებში დაიკარგნენ, რადგან საკანონმდებლო ორგანოში მოუმზადებლები მივიდნენ. ძალიან მოუმზადებლები იყვნენ, იმიტომ რომ ისინი გაიჭედნენ ორ მიზანს შორის. პირველი, უნდოდათ რომ დებატები მოეგოთ და მეორე, უნდოდათ რომ გამოეჩინათ, რომ საქართველო არ არის მზად მიიღოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ფიქრობენ, რომ მათი ხსნა არის, რომ რაღაცნაირად საქართველომ არ მიიღოს ეს სტატუსი, მაგრამ ამისი გახმოვანება, ბალანსის დაცვა, ერთად ყველაფერი გაუჭირდათ ძალიან და ამიტომ ჩაიკარგნენ ამ დებატებში და კულმინაცია დღევანდელი დღის იყო ის, რაც მოხდა არჩილ თავაკვაძის თხოვნის საპასუხოდ. ხელის აწევით დაედასტურებინათ დღევანდელი მოცემულობით, არის თუ არა საქართველო ღირსი მზად მიიღოს წევრობის კანდიდატის სტატუსი. Просто მხოლოდ ერთმა დეპუტატმა აზია ოპოზიციიდან ხელი, ვერ გაბედეს მათ ხელი აეწიათ. ეს ახლა შეიძლება გავამძაფროთ და საქართველოს მტრობა დავარქვათ, მეორე მხრივ შეიძლება დაბნეულობა დავარქვათ. როგორც მაყურებელმა იცის, პოლიტიკური დებატები საკანონმდებლო ორგანოში დღეს ოპოზიციის მოთხოვნით გაიმართა. როგორც რეპორტაჟშიც აღნიშნეთ, დებატების დაწყებისას სხდომათა დარბაზში საკმაოდ ცოტა ოპოზიციონერი დეპუტატი იყო, დებატების დასრულებისას კი ოპოზიციიდან დარბაზში თითქმის აღარავინ იჯდა. დიდი მადლობა ნინო, ეს ნინო არგვიანი იყო. ნაციონალური მოძრაობის ბრალდება, რომ ამერიკის საელჩომ კონკრეტული მოსამართლე დასაჯა არ დადასტურდა პერსონალურად ლაშა ჩხიკვაძეზე, საელჩომ კომენტარი არ გააკეთა, თუმცა ზოგადი პოზიცია დააფიქსირა. მართველი გუნდისთვის ამერიკის საელჩოს პოზიცია ადასტურებს მათ მიერ გაკეთებულ განცხადებებს იმის თაობაზე, რომ ოპოზიციამ საელჩო სასამართლოზე ზეწოლაში დაადანაშაულა. მაშინ, როდესაც ქვეყანა ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსს ელოდება, საქართველოში ოპოზიცია ისევ შავსიებზე მუშაობს. ნაციონალური მოძრაობა და ლელო სასამართლოს უტევენ. რიტორიკა უცვლელია, ვინც მათთვის სასურველ გადაწყვეტილებებს არიღებს, ის უნდა დაისაჯოს.
Naționalul Rimodzrau Vistruili Gamuașcarau de Americii Sail, ce am opoziții zbral de bebi Arda Dastura. Sakašvilis Gundi, am tkicepdarom Americii Sail, ce am Nika Guaramia Sakmis Mosamartle Dasadja, ta personalul Risankcie Daucesa. Mosamartle Lașač Hikwadzeze comentarii Sail, ce am Argaketa Tumca Zogadi poziția da Pixira. 30 წელი ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს სასამართლოს პროგრამებით, რომელიც მიმართულია მისი დამოუკიდებლობისა და შესაძლებლობების გაძლიერებაზე. ჩვენი არაპარტიული აპოლიტიკური დახმარება ხორციელდება მიუხედავად იმისა, თუ რომელი პარტია არის ხელისუფლებაში. დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენი ძალისხმევა თანხვედრაშია როგორც საქართველოს, ისე ამერიკის კანონმდებლობასთან. Americii s-au ucis poziții, da, pixire, viskengerki, da, gushin, irakli, obahidze, moucoda. Umbrele s-au ucis liderii de partia Kartuliot, ne-i stau și domari, ambubstrom, s-au ucis gans hadebit, martuli gundis simartle, damtkitsta. Borite s-au ucis lamdec, eu hada de emisar, mașini cu zimesi režime, a ciori s-a martloși, americii s-au ucis statui, harsu gerda, s-a martlo sistemas, da, dresat s-harda gerak zeldeba, im vitareba și ucă, rodesat s-a martlo aristulienat, reformire bulia, s-a ce nu am bobdit, este da, da, Americii s-au ucis, canțhadebam da civi gada, da esha amit, opoziții stkiceba, si masa na kaușirebit, rom titkos, Americii s-au ucis, chadioda tanașaus, ibarebda musamartle, sahorcielebda zecolas, musamartleze, sasamartleze, da stilobda araformalur martolobas. Telian periodis canulobasi, opoziția itkueboda, da kralz debda danașaus, dar medginet, Americii s-au ucis, racari s-au sruliat miugabeli, molentura, miaris antidasaluri campania, esarisis, rodesat, opoziția. Americii s-au ucis, kralz debs, sasamartleze, zecolas, esarisis antidasaluri campania, da esagaruna ganmiordes, amas pasuhi gaica zalian. Ძალიან ცალსახად. Ბუნებრივია, ამერიკის საელჩო ვერავითარ შემთხვევაში ვერ იკადრებდა სასამართლოზე ზეწოლას. Გამრიცხული. Ოპოზიციის ერთი ნაწილი დასავლურ სტანდარტებზე მიუთითებს, პარალელურად კი დამოუკიდებელ ინსტიტუტს თავად უტევს. სააკაშვილის გუნდი და ლელო ამჯერად მოსამართლეების დაშინებისთვის გაერთიანდნენ. დაიწყეს შავი სიის შედგენაც. ასეთი სია არის მიღებული საერთაშორისო პრაქტიკაში, ცნობილი არის მაგნიცკის სიის სახელით, ღია დამმოსამართლეების შეყვანა სავსიაში და აჩქარებს პროცესს. პირველი პრეზიდენტი მოხდა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა არ მისცა ვიზა. Nica Guaramia s-a martlat. Politicul gadațcotele a bebis șemdec. Ისინი ცივილიზებული სამყაროს ნაწილი უბრალოდ ვერ იქნებიან. Ჩვენ დაწყებული გვაქვს კონსულტაციები ამერიკის შეერთებული შტატების სენატთან. Ძალიან დიდი იმედი მაქვს, საბოლოო ჯამში აღმოჩნდებიან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფოს მიერ სანქცირებულ ადამიანთა სიაში. ოპოზიცია კონკრეტულ არგუმენტებსა და მტკიცებულებებს ისე ვერ ასახელებს. სასამართლოს ტრადიციული ტერმინებითა და მხოლოდ აღქმებით აკრიტიკებენ. იყო მუქარაც. სხდომათა დარბაზში ლევან ხაბეიშვილი მოსამართლეებს დაემუქრა, თუმცა დარბაზის გარეთ კომპანია იმედის კამერას გაექცა. Opoziției ნაწილს ideea მოსამართლების სანქციებზე მოწონს, თუმცა ამბობენ, რომ კონკრეტულ ბრალდებას კონკრეტული მტკიცებულებები სჭირდება. Განსხვავებული პოზიცია აქვს გირჩს. Ამ ქვეყანაში პოლიტიკოსებსაც, მოსამართლებსაც და სხვა პროფესიის ხალხსაც, რომელიც ხელს გვიშლიან განვითარებაში, ჩვენ უნდა მივხედოთ. Ამას ჩვენს გარდა არავინ არ გააკეთებს. Აქედან გამომდინარე, სხვაზე და გადავალება ჩვენი გასაკეთებელი საქმის, მე მაინც და მაინც რაციონალურად ნაკლებად ვაჩდი. Თუ აშკარა იქნება ფაქტი, რომ კანონის უზენაესობიდან, კანონთან შესაბამისობიდან, შინაგანი წყვილიდან თუნდაც კი არ მიიღო ადამიანმა გადაწყვეტილება, არამედ პირდაპირ სტრეიკ ბეხერია კლანის, ასეთ მოსამართლეს სათქმა უნდა დაუწესდეს. Თუ ადამიანი ასრულებს პოლიტიკურ დაკვეთას, რა თქმა უნდა ის არ იმსახურებს მოსამართლეობას. არ ვარ მომხრე, რომ ყველა ერთ ქვაბში მოხარშოთ, იმიტომ რომ სასამართლოში არიან კვალიფიციური წესიერი ადამიანები, რომლებიც პატიოსნად ასრულებენ თავიან საქმეს. მართველი გუნდისთვის სანქციებზე საუბარი დემაგოგიაა. ქართული ოცნება ოპონენტებს სტრატეგიის შეცვლას ურჩევს. შავი სიები ქვეყნდება ნაციონალური მოძრაობის მიერ უკვე მრავალი წელია და წელიწადში რამდენჯერმე. ან ეს იდეა უნდა მიატოვონ, იმიტომ რომ ერთ ერთხელ შავი სია წარმატებული ვერ იქნა, ან და სიის ფერი შეცვალონ, ან რაღაც ახალი მოიგონონ, იმიტომ რომ მეც ყოფილვარ მათ შავ სიაში, რაც ჩემთვის მხოლოდ ძალიან დიდი პატივი და კომპლიმენტია. Ჩვენ ამ ადამიანებისგან არ გვიკვირს. ამას აკეთებდნენ ისინი წლების განმავლობაში სასამართლოსთან მიმართებაში, სახელმწიფო ინსტიტუტებთან მიმართებაში. ეს არ გვიკვირს. თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა არავის არ მივცემთ იმის უფლებას და არ დაუშვებთ, რომ გაბედოს ვინმე და ძირი გამოუთხაროს სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპს და ზეგავლენა მოახდინოს რომელიმე ინსტიტუციას. შავი სიები უკვე ბნელ წარსულს ჩავაბარეთ და მოდით ამაზე უნდა დავალებოთ და სერიოზულად აღარ უნდა მივიღოთ ეს ამბავი, იმიტომ რომ მათ ამის ბერკეტი საბედნიეროდ ამ ქვეყნისათვის და ამ ქვეყნის მოქალაქეებისათვის
აღარ გააჩნიათ, რომ შავი სიების მიხედვით, თავისი შექმნის შავი სიების მიხედვით რაღაცა ზემოქმედება მოახდინონ ადამიანებზე. რაც შეეხება საერთოს მიერ გაკეთებულ განცხადებას, წერტილი დაუსვა იმ ურდღიან მავნებლურ გადაჭაბების გარეშემო კამპანიას, რომელიც წამოიწყეს ვითომ და ქართული ოცნების წინააღმდეგ, აქედან ამის გავლით სასამართლოს წინააღმდეგ, ამერიკის შეერთებული შტატების ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის საელჩოს დააბრალეს, დისკრიმინაცია, სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი მოქმედებაც კი, გარკვეული ზემოქმედების მცდელობა სასამართლოს და კონკრეტული გადაწყვეტების გამო კონკრეტულ მოსამართლეზე და ამას აკეთებდნენ ისეთი თავდაჯერებით არა მხოლოდ პოლიტიკოსები, მათი მედია საშუალებებით, რომ წარმოუდგენელ ამბავთან ჰქონდა საქმე და საელჩოს განცხადებამ ამას წერტილი დაუსვა. ნაციონალურ მოძრაობას და მის თანამოაზრე პარტიებს შავი სიების შექმნისა და კონკრეტული ადამიანების დასჯის სურვილი ბევრჯერ ჰქონდათ, თუმცა დღეს სააკაშვილის გუნდს ბერკეტები აღარ აქვს. განხორციელებული და დაგეგმილი პროექტები ინფრასტრუქტურის მინისტრ სამწუთებში პარლამენტში უსმენენ სიტყვით გამოსვლის შემდეგ ირაკლი ქარსელაძე დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს. მეგი ნარსავიძე გვეტყვის უფრო მეტს, ის პარლამენტიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. დეპუტატებმა დღეს დეტალური ინფორმაცია მიიღეს იმასთან დაკავშირებით, თუ რა სამუშაო გასწია უწყება 2021 წელს და რას გეგმავს ინფრასტრუქტურის სამინისტრო მიმდინარე წელს. მინისტრმა ისაუბრა უწყებისთვის მნიშვნელოვან პროექტებზე, მათ შორის მაგისტრალური გზების მშენებლობაზე. აღნიშნა, რომ 2021 წელს 303 პროექტი განხორციელდა. ეს პროექტები მიმდინარეობდა, რომელსაც ახორციელებდა 97 კომპანია, მათ შორის მისი განცხადებით 98 კომპანია იყო ქართული. ასევე მან ყურადღება გამახვილა იმაზე, რომ წელს ისევ რჩება სამინისტროს პრიორიტეტებს შორის წყალმომარაგებასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარება, ასევე საგანმანათლებლო დაწესებულებების რეაბილიტაცია და ახალი დაწესებულებების მშენებლობა. ბუნებრივია, ყურადღების მიღმა არ დარჩენილა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც არის რიკოთის საუღელტეხილო გზის ისტორიული პროექტი. რიკოთის საუღელტეხილო გზის საუკუნის პროექტი გამორჩეულია, როგორც მისი შინაარსით, ისე საინჟინრო გადაწყვეტებით. 52 კილომეტრიან გზის მონაკვეთზე გათვალისწინებული არის 51 გვირაბისა და 97 ხიდის მშენებლობა, საიდანაც ყველა გვირაბზე მიმდინარეობს სამუშაოები, უფრო მეტიც 24 არის გახსნილი და დასრულებული გვირაბის გაყვანა და 6 ხიდი ასევე არის დასრულებული. რეალურად 2021 წელს ჩვენ პირველი 2 კილომეტრიანი მონაკვეთი გავხსენით, დანარჩენი მონაკვეთები ასევე პროგრესირებს და მთლიანობაში 2022-2023 წლებში უკვე მთლიანად 52 კილომეტრიანი მონაკვეთი იქნება დასრულებული. გეოლოგიური პირობებიდან გამომდინარე რეალურად მოგვიწია გვირაბის გაყვანის მეთოდის შეცვლა, რომელსაც იმთავითვე უკვე უფრო მეტი ობიექტური დრო ჭირდება. შესაბამისად ამ გამოწვევის გათვალისწინებით 2023 წელს იქნება ბათუმის შემოვლითი გზა გახსნილი. დავიწყეთ უკვე ისტორიული ქვეშეთი გობის პროექტის ფარგლებში 9 კილომეტრიანი უნიკალური გვირაბის მშენებლობა, რომლისთვისაც სპეციალურად ამ პროექტისთვის დამზადდა გვირაბის გამყვანი მანქანა, ეგრეთ წოდებული TBM-ი, რომელიც ითვალისწინებს 9 კილომეტრიანი უწყვეტი საავტომობილო გვირაბის 15 მეტრის დიამეტრის გაყვანას კლდოვან ქანებში. ამ პარამეტრების გათვალისწინებით ეს გვირაბი ნამდვილად მსოფლიოში არის უნიკალური. 2021 წელს 500 კილომეტრ გზაზე მეტი იქნა რეაბილიტირებული და აშენებული და 2022 წელს უკვე 600 კილომეტრი არის შესაბამისი გეგმით გათვალისწინებული. ყოველწლიურად ზარდი ბიუჯეტის პირობებში წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის გეგმაზომიერი განვითარებისთვის წელს ისტორიულად ყველაზე მაღალი 380 მილიონი ლარის ინვესტირება არის დაგეგმილი. 67 ახალი სკოლა შენდება, საიდანაც 56 უკვე დასრულებულია და დანარჩენი 11 წელს სრულდება. ასევე 100 მეტი სკოლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, 60% დასრულებულია და აქაც წლის ბოლომდე უკვე მთლიანად 100 სკოლა იქნება დასრულებული. ირაკლი ქარსელაძე პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატშია, მან სიტყვით გამოსვლა უკვე დაასრულა და ახლა დეპუტატების შეკითხვებს ისმენს. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში მეგი ნარსავიძე საუბრობდა.
Rusetan molaparakebebi mas shemdeg ganaxteba rats okupanti 24 februaris shemdeg mitatsebul Ukrainis territoriebs daabrunebs, asatia Volodymyr Zelenskis pozitsia. Ganzakutrebit rtuli vitareba akhla Severodonetskshi. Kalaki rusuli aviadartqmebis samiznia. Mariupolshi ki rusebma ganaghmiti samshavobi daasrues. Mariupolis meris mrchevlis informatsiit kalakshi sul mtsire 22000 adamiani daiqopa. Omis 91 dghes rusi okupantebis mteli zarisqmeba Donbasze sruli kontrolis მოპოვების კენა მიმართული ლევან ფოჩკოვას რეპორტაჟი. Უკვე მერამდენე დღეა ზაპოროჟიეში ყოველი დილა ასეთენდება, თუმცა ეს ის შემთხვევაა, როცა რაკეტის ჩამოვარდნის სამსახველი ფაქტი კამერის ობიექტივში ხვდება. საოკუპაციო ძალის მიერ ნასროლი ერთი რაკეტა სავაჭრო ცენტრს მოხვდა. დაიღუპა ერთი ადამიანი. მეორე ნასროლი რაკეტა კი უკრაინის ჰაერს საწინააღმდეგო სისტემამ ისე ჩამოაგდო, რომ მიზნამდე ვერ მიაღწია. Აქტიური საბრძოლო მოქმედებები არ წყდება ლუგანსკისა და დონეცკის რეგიონებში. Შეტაკებების შედეგად გასული დღეღამის განმავლობაში ამ რეგიონებში 14 მშვიდობიანი მოსახლე დაიღუპა. ისევ ბომბება სევერო-დონეცკი. ბომბი მოხვდა აზოტის ქარხანას. ომის 91 დღეს რუსი ოკუპანტების მთელი ძალისხმევა დონბასზე სრული კონტროლის მოპოვებისკენაა მიმართული. განადგურებულია სამოქალაქო ინფრასტრუქტურა ავდიევკასა და სლავიანსკშიც. Ქალაქის დაუსრულებელი დაბომბვის გამო სახლების მიტოვება მოგვიხდა. აფეთქებების ხმა უცხვეტად ისმოდა. Შეუძლებელი იყო დაძინებაც. Дронит გადაღებული ესკადრები კარგად ასახავს აზოვსტალის მეტალურგიულ ქარხანაში რუსული მასირებული ავიაიერიშების შედეგად ნგრევის მასშტაბებს. Რამდენიმე დღის განმავლობაში რუსული საოკუპაციო ძალა ქარხნის ტერიტორიას იმ ასაფეთქებელი ნივთიერებების განწმენდა, რომელიც მათი მტკიცებით უკრაინელებმა უკან დახევამდე დაანაღმეს. Ისევე როგორც პორტის სანაპირო ზოლი. Რუსეთის თავდაცვის სამინისტროში ამბობენ, რომ პორტის ტერიტორია უკვე სრულად განაღმეს. Რუსეთის ფედერაციის შეერაღებულმა ძალებმა დაასრულეს მარიუპოლის პორტის ნაღმების გაწმენდა და დემილიტარიზაცია, რომელმაც ფუნქციონირება ყოველდღიურ რეჟიმში დაიწყო. დნეპროპეტროვსკის ოლქში, პოკროვსკოეს სარკინიგზო სადგურთან, განადგურდა უკრაინის არმიის რეზერვის ნაწილები, რომლებიც დონბასში ჯგუფის გასაძლიერებლად გადახავდათ. ზაპოროჟიეში რაკეტებმა გაანადგურეს ქარხნის სამქროები, რომლებიც აწარმოებდნენ ძრავებს უკრაინის საჰაერო ძალების საბრძოლო ავიაციისთვის. Საჰაერო დარტყმების შედეგად 300-ზე მეტი ნაციონალისტი დაიღუპა, 46 ერთეულის სამხედრო ტექნიკა განადგურდა. Რუსეთი უკრაინაში საომარი მოქმედებების შენელებას ახსნას უძებნის. Რუსეთის თავდაცვის მინისტრი ამბობს, რომ შეტევის ტემპის შენელება ადგილობრივთა ინტერესების გათვალისწინებით ხდება, რათა ხალხს გახსნილი ჰუმანიტარული დერეფნების გამოყენების საშუალება მიეცეს. მსხვერპლი კი თავიდან აიცილონ. ომის ინიციატორი რუსეთის ჰუმანური ფაქტორები არადამაჯერებელია უკრაინისთვის. ვოლოდიმირ ზელენსკიმ უკრაინაში რუსეთის შეჭრის სამი თვის შედეგები შეაჯამა. ახლა დონბასში ძალიან რთული სიტუაციაა. ფაქტობრივად რუსული არმიის მთელი რესურსი, რაც ჯერ კიდევ გააჩნიათ, იქაა გადასროლილი. ლიმანი, პოპასნაია, სევერო-დონეცკი, სლავიანსკი. ოკუპანტებს იქ ყველაფრის განადგურება სურთ, მაგრამ ჩანაწერებში გვესმის მათი საუბარი. იციან, რომ ამ ომს რუსეთისთვის აზრი არ აქვს, რომ სტრატეგიულად მათ არმიას არანაირი შანსი არ აქვს, მაგრამ საჭიროა დრო და ერის დიდი ძალისხმევა, რომ ვაჯობოთ და აღჭურვილობის და იარაღის თვალსაზრისით მათი უპირატესობა გადავწონოთ. Რუსების შეტევის ფონზე საპასუხო დარტყმების შედეგად დანაკარგს განიცდის საოკუპაციო ძალაც. უკრაინის გენშტაბის ინფორმაციით, ბოლო 24 საათში უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა მტრის კიდევ ერთი თვითმფრინავი ჩამოაგდეს. გაანადგურეს რამდენიმე ტანკი, ჯავშანმანქანა და 100 სამხედრო მოსამსახურე გაანეიტრალეს. ყველაზე დიდი დანაკარგი ოკუპანტებმა ლიმანის მიმართულებით განიცადეს. Ეს რიაზანია, რუსეთი. პუტინის ომის წინააღმდეგ პროტესტს ყველა ისე გამოხატავს, როგორც შეუძლია. საზღვაო დიდების პარკი ისევ რუსების მიერ დატოვებული არასადიდებელი ფრაზებით. Სიუჟეტის ავტორი ლევან ფოჩკოვა გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, რაც შეეხება სამშვიდობო მოლაპარაკებას, რაიმე სიახლე ხომ არ არის სამ მიმართულებით? Უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის განცხადებით, ომის დასრულების შესახებ მოლაპარაკებები რუსეთის ფედერაციის ხელმძღვანელობასთან აუცილებლად გაიმართება, თუმცა საკითხავია, როგორც ის ამბობს, რუსეთის რომელ პრეზიდენტთან? პრეზიდენტ ზელენსკის ამ განცხადებას ავრცელებს უკრაინული მედია, ის ამბობს, რომ მშვიდობამ აუცილებლად იქნება, თუმცა მანამდე მხარეები მოლაპარაკების მაგიდას უნდა მიუსვნენ სამშვიდობო პროცესის ხელშეკრულებას.
მოშეწყობის მიზნით, მაგრამ ვიდრე მხარეები ერთმანეთს სამშვიდობო პროცესის შეწყვეტაში ადანაშაულებენ, როდის იქნება ეს უცნობია. ამავდროულად მარიუპოლის მერის მრჩეველი საგანგაშო ცნობას ავრცელებს, კერძოდ მერის ინფორმაციით მთელი ამ სამი თვის განმავლობაში ქალაქში სულ მცირე 22000 ადამიანია დაღუპული, თუმცა იმასაც ვარაუდობენ, რომ ეს რიცხვი შეიძლება გაცილებით მეტი იყოს. ქალაქის მერის მრჩეველი ამბობს, რომ ქალაქი, რომელსაც ახლა რუსები აკონტროლებენ, სრულ იზოლაციაშია, იქ შექმნილი მდგომარეობა კი ჰუმანიტარული კატასტროფაა. Მადლობა ლევანეს, ლევან ფოჩხოა იყო. Mihail Saakashvili's ჯანმრთელობის მდგომარეობა სამედიცინო ექსპერტთა ჯგუფი შეისწავლის, გადაწყვეტილება საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ მიიღო. გადაწყვეტილების თანახმად ინტენსიურ სამსახურს დაევალა, რომ სააკაშვილთან ცენტრ ემპათიის წარმომადგენლები დაუშვას. საზღვრის უკანონო გადაკვეთის საქმის განხილვა კი 2 ივნისამდე გადაიდო. სწორედ ამ დღეს გახდება ცნობილი, მისცემს თუ არა სააკაშვილი ჩვენებას საკუთარი ბრალდების საქმე. Mihail Saakashvili's მიმართ მალე კიდევ ერთი განაჩენი გამოცხადდება. გაეზრდება თუ არა სასჯელი პატიმარ ექსპრეზიდენტს მოსამართლე ნინო ჩახნაშვილმა უნდა თქვას. სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადმოკვეთის საქმე დასკვნით ეტაპზეა დაცვის მხარეს მოწმეთა სიაში მხოლოდ ერთი კაცი ყავს. მისცემს თუ არა სააკაშვილი ჩვენება საკუთარი ბრალდების საქმეზე ჯერ უცნობია. ვიდრე საქმე დასრულდება, სასამართლომ ადვოკატების შუამდგომობა დააკმაყოფილა სააკაშვილს სამედიცინო ექსპერტიზა ჩაუტარდება. Მჯავრდებული პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას დიაგნოზ და დასკვნას ცენტრ ემპათიას მედიკოსები დაადგენენ. ემპათია შეარჩევს სპეციალისტებს და ექსპერტებს, რომლებიც საბოლოოდ იმ დოკუმენტს მოამზადებენ, რომელიც შემდგომ სავარაუდოდ სააკაშვილის დაცვის მხარისთვის სასჯელის გაუქმების ან გადავადების მოთხოვნის საფუძველი გახდება. Unda ჩატარდეს ექსპერტიზა, რაც მოიცავს როგორც პაციენტის ადგილზე შემოწმებას, ასევე სამედიცინო დოკუმენტაციის კვლევას. Პაციენტი პატიმრის პარტიაში ამბობენ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება დაგვიანებული, თუმცა კარგია. ნაციონალურ მოძრაობაში ახლა დასკვნას ელოდებიან, ამის შემდეგ კი სააკაშვილის უცხოეთში გადაყვანის მოლოდინიც აქვთ. Მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა უახლოვდება კრიტიკულ ზღვარს. გავსი ამ ძალავი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში ყველანაირი მორალური თუ სისტემატიკური პასუხისგებლობა დაეკისრებოდა ერთსაც და მეორესაც, სასამართლოსაც და პროკურატურასაც. რა სჭირს სააკაშვილს ამის დადგენის საუკეთესო გზა გიორგი ვაშაძისთვის? საერთაშორისო მაღალი ნდობის მქონე ექსპერტთა ჯგუფის ჩართვა, გირჩი პატიმარი ლიდერის გასათავისუფლებლად პარტიას ისევ მსხვერპლის გაღებას და დაშლას ურჩევს. ფაქტობრივად ჩვენ ამ მოთხოვნით ვითხოვთ მისთვის სასჯელის შეცვლას პატიმრობიდან პარტიის დაშლამდე. მიხეილ სააკაშვილის თავისუფლების ჰაერის ჩასუნთქვა ჭირდება, რომლის მიღწევა მხოლოდ საზღვარგარეთ არის შესაძლებელი. ამ ქვეყნის ჰაერი მისთვის რაღაცნაირად ჰაერის თავისუფლება ჩაკეტილია, ასე რომ ვთქვათ. საერთაშორისო მაღალ ავტორიტეტული ექსპერტებმა შეაფასო მდგომარეობა და ამ შეფასებას დაემორჩილოს ყველა მხარე. მე ამას ვემხრობი ნამდვილად. გამონაკლისი არ იქნება სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანის მოთხოვნა ხელისუფლებისთვის აბსურდულია. პატიმარი სააკაშვილი ციხის საკანს უნდა შეეგუოს, ამას ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ. ვერც თვითდაზიანება და ვერც სიმულაცია ვერ გახდება გადაყვანის საფუძველი. მარტო ის, რომ აქვს შეუთავსებლობა თუ აუტანობა ციხის საკნის, ეს არ შეიძლება გახდეს მაპატიეთ არავითარი არც უცხოეთში გადაყვანის და არც სასჯელისგან თავის არიგების მიზეზი. მსჯავრდებული პატიმრის გადაყვანის პრეცედენტი არ არსებობს. შესაბამისად კანონი თავისით აკეთებს კომენტარს ამ საკითხზე. თავად პატიმარი პაციენტი ამტკიცებს, რომ მისი ჯანმრთელობა კრიტიკულ ზღვარზეა, სამშობლოში მისი განკურნება შეუძლებელია და ამიტომ ციხიდან რეაბილიტაციისთვის უცხოეთში უნდა წავიდეს. MRT-ით ხერხემალზე დამიდგინეს ტრავმა, რომელიც დიდი ალბათობით მივიღე გლდანში ძალის გამოყენებით გადაყვანისას. ეს ტრავმა, როგორც მივხვდი, საჭიროებს ქირურგიულ ჩარევას. ჩემი ჯანმრთელობის საკითხზე ამდენი პოლიტიკური განცხადების ფონზე სამწუხაროდ აქ ჩემი რეალური განკურნება შეუძლებელი ხდება. საჭიროა პოლიტიკისგან სრულად დაცლილი მკურნალობა, რისი მიღება საქართველოში ამ ეტაპზე შეუძლებელია. ის რომ სააკაშვილის ხერხემალი ციხიდან გლდანის ავადმყოფოში გადაყვანის დროს არავის დაუზიანებია, ეს კლინიკა ვივა მედის მედიკოსებმა თქვეს. პატიმრის პირად ექიმებს კორექტულობისკენ მოუწოდეს და შეახსენეს, რომ სამკურნალო დაწესებულება პაციენტის მდგომარეობაზე ინფორმაცია სწორედ სააკაშვილის მითითებით არასაჯეროვებდა. მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიაზე ნანახი ცვლილებები ხანდაზმულია, არ არის კავშირში პაციენტის ამჟამინდელ მდგომარეობასთან და არ საჭიროებს აქტიურ სამედიცინო ჩარევას. გულდასაწყვეტია და კითხვის
ნიშნებს ბადებს ცალკეული ექიმების მხრიდან რეალობას მოწყვეტილი ისტერიული ინფორმაციის ტირაჟირება, რომ პაციენტი არ არის კონტაქტური, ვერ გადაადგილდება და მდგომარეობა არის კრიტიკული. Საკაშვილთან კლინიკაში ემპათიის ექსპერტები მოსამართლის განჩინების ჩაბარების შემდეგ შევლენ, რა დრო დასჭირდება დასკვნის მომზადებას ჯერ ვერ აკონკრეტებენ. უცნობია ისიც, როდის გამოაცხადებს მოსამართლე ჩახნაშვილი სააკაშვილის საქართველოში უკანონო გზით დაბრუნების საქმეზე განაჩენს. Და რას ვნახავთ დღეს იმედი ლაივში, მაგდა ანიკაშვილი და გიორგი ფუტკარაძე გვერდებიან პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. ევროპული მომავლის საბოტაჟი ვინ როგორ აბეზღებს და ცილს წამებს ქვეყანას ერთი მიზნით, რომ საქართველომ კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღოს. საპარლამენტო დებატების შემდეგ ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი მოგვიყვება დეტალებს რადიკალური ოპოზიციის დესტრუქციის შესახებ. ჩვენი სტუმარი ასევე იქნება ვახტანგ მეგრელიშვილი. გავიგებთ, როგორია გირჩის პოზიცია, შევაფასებთ პარლამენტ Valo 26 მაისია საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. გადაცემის მეორე ბლოკში სწორედ ამ თემას შევაჯამებთ. ასევე გავიხსენებთ 2011 წლის 26 მაისის სასტიკ დარბევასაც. ჩვენი სტუმარი იქნება ნონა გაფრინდაშვილი და ასევე რეზო რეხვიაშვილი, რომელიც 2011 წლის 26 მაისს დაზარალდა. ზუსტად 23 საათზე იმედი ლაივი იწყება, არ გამოტოვოთ. დროებით თან ჩვენი მონოლოგების კენით. დიდი მადლობა, წარმატებული ეთერი. ჩვენს ეთერში კი ახლა რეკლამის დროა. Ტონიკა კულა პირდაპირ ეთერშია. ტეხასის დაწყებით სკოლაში თავდასხმას 21 ადამიანი შეეწირა, მათგან 19 მოსწავლე. თავდამსხმელი ქალაქ იუვალდეს მკვიდრი 18 წლის სალვადორ რამოსია, რომელმაც ცეცხლსასროლი იარაღი საკუთარ დაბადების დღეზე შეიძინა. ტეხასში დატრიალებულ ტრაგედიას საქართველოს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი ეხმიანებიან. ირაკლი ღარიბაშვილი და სალომე ზურაბიშვილი სამძიმარს უცხადებენ დაღუპულთა და დაშავებულთა ოჯახებს. Სროლას ტეხაში იუვალდის დაწყებით სკოლაში 19 მოსწავლისა და 2 მასწავლებლის სიცოცხლე შეეწირა. დაშავებულია 17 ადამიანი, რომელთაგან 2-ის მდგომარეობა კრიტიკულია. თავდამსხმელი ადგილობრივი და ამავე სკოლის უფროსკლასელი 18 წლის სალვადორ რამოსი აღმოჩნდა. მისი ლიკვიდაცია პოლიციის მიერ დანაშაულის ადგილზევე მოხდა. ჩემთვის, როგორც ბებიისთვის, ძალიან მძიმეა დღეს მომხდარი ამბავი. გული მაქვს დამძიმებული მშობლების გამო, ვინც შვილები დაკარგეს. აქ თითქმის ყველა ვიცნობთ ერთმანეთს და ნამდვილი ტრაგედიაა, რაც მოხდა. ტრაგიკული დღეა. ვლოცულობთ გარდაცვლილთა ოჯახებისთვის. სასწავლო პროცესი ხვალდაზეგ შეწყდება ჩვენ სკოლაში. ოლქის მასშტაბით გაუქმებულია ყველა ღონისძიება. ტეხასის პოლიციის ცნობით, რამოსმა 2 ცეცხლსასროლი იარაღი საკუთარ დაბადების დღეზე მაღაზიაში შეიძინა. რის შესახებ სოციალური ქსელით გაავრცელა კიდეც ინფორმაცია. რამოსმა სკოლაში წასვლამდე დილით ჯერ ბებიას ესროლა სახლში. დანაშაულის მოტივი ამ დრომდე გაურკვეველია. ტეხასის ტრაგედიას პირველი ქვეყნის პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი გამოეხმაურნენ. ბაიდენის თქმით, დროა იარაღით ვაჭრობის კონტროლის საკითხი ისევ აქტუალური გახდეს, რადგან თავისთავად არაა მართებული ის, რომ 18 წლის ახალგაზრდას თავისუფლად შეუძლია მაღაზიაში ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა. As a nation we have to ask when in God. როდის ვაპირებთ ღვთის სახელით წინ აღუდგეთ იარაღის ლობირებას, რადგან ვაძლევთ საშუალებას ეს მოხდეს, დროა ვიმოქმედოთ. იარაღის გაყიდვაზე მკაცრი კონტროლის დაწესებისკენ მოუწოდა საზოგადოებას პონტიფიკოსმაც, რომელმაც სიტყვით წმინდა პეტრეს მოედანზე შეკრებილებს მიმართა. შეძრწუნებული ვარ ტეხასის დაწყებით სკოლაში მოწყობილი სასაკლაოთი ვლოცულობ გარდაცვლილთა სულებისა და მათი ოჯახების ნუგეშისთვის. დროა ვთქვათ, რომ შეწყდეს იარაღის უკონტროლო გაყიდვა. მოდით ყველა მავიღოთ პასუხისმგებლობა იმაზე, რომ აღარ განმეორდეს ასეთი ტრაგედია. შემზარავი უწოდეს მომხდარ სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებმაც, დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა და უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ და გარდაცვლილთა ოჯახებს მიუსამძიმრეს. Სურს გამოვხატო სამძიმარი იმ ოჯახების მიმართ, რომლებმაც შვილები და ახლობლები დაკარგეს ტეხასის დაწყებით სკოლაში შემზარავი თავდასხმის დროს. როგორც ვიცი, მოკლულია 21 ადამიანი, მათ შორის 19 ბავშვი. აბსოლუტურად უდანაშაულო ბავშვები მოკლეს აბსოლუტურად მშვიდობიან დროს. შეერთებული შტატების პრეზიდენტის განკარგულებით თეთრ სახლსა და სხვა სახელმწიფო შენობებზე დროშები გლოვის ნიშნად 28 მაისის საღამომდე დაშვებული იქნება.
Xual Merab Kostavas dabadebis dghia, soret xualidan iqebs tbilisis meria Merab Kostavas memorialuri saxmuzeumis sarebilitatsio samushaobs dedakalakis meris tkmit chenobis samushaobis shesruldeba rom zeglis avtenturoba srulad ikneba datsuli samushaobi 18 tvis ganmavlobashi gagrdzeldeba Merab Kostavas memorialuri saxmuzeumis zandukelis pirvel nomershi 1991 cels sakartvelos pirveli prezidentis zviat gamsakhurdias initsiativit daarsda. Simbolura de 25 mai, საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნამდე ერთი დღით ადრე დედაქალაქის მერმა მერაბ კოსტავას სახლ-მუზეუმის რეაბილიტაცია დაანონსა. Ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის სიმბოლოდ ქცეულ ეროვნული გმირის სახლს ახალი სიცოცხლე უბრუნდება. Პროექტის მიხედვით სახლ-მუზეუმს ავთენტიკურობა შეუნარჩუნდება, მთლიანად განახლდება სახლისა და ეზოს ინფრასტრუქტურა. Მერაბ კოსტავა ერთ-ერთი მათგანია, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის სიმბოლოდ იქცა. Tbilisis meria miigo gadatsqvetileba da viqebt Merab Kostavas memorialuri saxmuzeumis sareabilitatsio samushaobebs. Garda samuzeumo memorialuri shenobisa sareabilitatsio samushaobebi daiqeba parchi romeli Tbilisis meriam kerzo pirisgan gamoisqida. Qolaperi autenturat chenarchunebuli ikneba, qolaperi ikneba motsesrigebuli mtlianat ganakhlebuli ikneba infrastruktura. Zandukelis პირველი ნომერი სწორედ ამ მისამართზე დაიწყო დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის იდეამ ხორჩესმა. Merab Kostavas სახლის ეზოში თავს იყრიდნენ ახალგაზრდა დისიდენტები. Ეს იყო ერთ-ერთი ადგილი, სადაც მათ შეკრებისა და ინფორმაციის გაცვლის შესაძლებლობა ჰქონდათ. Merab Kostavas სახლი მრავალი ისტორიულ-პოლიტიკური ფაქტისა თუ ეპოქალური მნიშვნელობის პროცესის მომსწრეა. Წლების შემდეგ კი სახლ-მუზეუმად გადაკეთებული პატარა ხის სახლი საქართველოს დამოუკიდებლობის ქრონიკებს გვინახავს. Xualidan iqeba ukve kompaniis mier dagegmeli samushaobebi da kulturuli memkvidrobis zeglis qvela im tsesis shesabamisat samuzeumo garemo stavbrundeba autentori saxe datsulia qvela is memorialuri masala fotoarkhivis arkivo dokumentatsia romelis sakartvelos damoukidebobasa da ertianobistvis brzolas emsakhureba. Muzeumis თანამშრომლები გვიყვებიან, რომ ბოლო წლებში Merab Kostavas ბიოგრაფიული ცნობებითა და მისი მოღვაწეობით განსაკუთრებით ინტერესდებიან ახალგაზრდები. Kostavas სახლ-მუზეუმის კურატორს იმედი აქვს, რომ რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ დამთვალიერებელთა რაოდენობა უფრო მოიმატებს. Ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდების წილი ამ ვიზიტორებში გაიზარდა. Ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრია. Didi imedi maqs da molodini imisa rom reabilitatsia zalyan magal doneze chatardeba da kide upro metat movizitavt mnakhvelebsats vizitorebsats adgili romelits mtavari tsentri iqo politikuri mouvlenebisa da araert dokumentur masalas inakhavs ფუნქციონირებას 18 თვიანი სარეაბილიტაციო სამუშაოს შემდეგ გააგრძელებს. Მუზეუმში დაცული კულტურული მემკვიდრეობა და სამუზეუმო ფონდი გადატანილია დაცულ ადგილას. Merab Kostavas მემორიალური სახლ-მუზეუმი 1991 წელს საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ინიციატივით დაარსდა. Სამხედრო ფიცი გამოფენა გასართობი და შემეცნებითი სივრცეები საქართველოს დამოუკიდებლობის დღისთვის ემზადება მთავარი ღონისძიებები ქვეყნის ცენტრალურ გამზირსა და მოედანზე გაიმართება. Ისტორიაში პირველად ეროვნულ ჰიმნთან ერთად აშღერდება ევროპის ჰიმნიც. ევროპისკენ ეს იქნება წლევანდელი 26 მაისის გზავნილი. Თავისუფლების მოედანზე დღეს დილიდან წვევამდელები ფიცის დადების გენერალურ რეპეტიციას გადიან. Კიდევ ერთხელ დაიგეგმა და დაზუსტდა ყველა დეტალი იმისათვის, რომ საზეიმო ცერემონიალმა შეცდომების გარეშე უნაკლოდ ჩაიაროს. Ახალწეულები ფიც თბილისის გარდა ხუთ რეგიონში დადებენ. Წელს პირველად 26 მაისს თავისუფლების მოედანზე ევროპის ჰიმნი საქართველოს ჰიმნთან ერთად აჟღერდება. Gaimarteba, tehnicii sa șeregebis gamopena, sa da chartulia, ta da tuit zalebis piradi șemat genloba, gaimarteba, sahaero, componentis, ceneba, როგორც 25-ების, ასევე 24-ების და იროკეზების, რომელიც არის ახალი აღდგენილი და მოდერნიზებული, ჩვენი პირადი შემადგენლობა წარმოდგენილი იქნება თანამედროვე აღჭურვილობით, შეიარაღებით და სამხედრო ტექნიკით. ფიცი დაიდება მატანში, ფიცი დაიდება პირველად ხევსურეთში, ფოთში, ფაზიში, სადაც რომელიც ყოველთვის იყო კარიბჭე ევროპული სამყაროსკენ, ფიცი დაიდება საოცარ ულამაზეს შემოქმედში, პირველი ევროპელების აღმოჩენის ადგილას საოცარ ულამაზეს დმანიში დაიდება ფიცი.
Europis când am gzavnilit agnișnav cel საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. Სწორედ ეს არის მთავარი თემა, რომელიც რუსთაველის გამზირზე გამართულ ღონისძიებებს აერთიანებს. Მოქალაქეებს რუსთაველზე 11 საათიდან ელოდებიან, სადაც უკვე მოეწყო გამოფენები, გასართობი და შემეცნებითი სივრცეები. Ტერიტორიაზე დახვდებათ სტარტაპ მარკეტი 300-მდე მეწარმით, ასევე ტერიტორიაზე იქნება საბავშვო გასართობის სივრცეები, შემეცნებითი სივრცეები, ძალიან ბევრი მუსიკალური კოსტუმირებული მსვლელობები. Labirinti ia, magram am labirint, aks zalyan saintereso ram. Tavze zemodan atseria is sitqva, romiskenats midis mteli kveqana da es aris Evropa, amiton Damoukidevlobis dghis shesakhvedrad emzadeba ganatlebi saministro, sore da amiton Rustavelis gamzirze qvela asakobrevi kategoriisatvis moeqo sakanmanatleblo da gasartobis sirtsebi. Patarebi shezleben upros metsnierebtan ertad imitirebul arkheologiur gatkhrebshi miigon monatsileoba. Tsarmadgenili aseve saganmanatleblo labirinti da metsnierebis kutxe. Ert-erti tvalsachino tsentri, es aris adronuli terapiis ცენტრი, რომელიც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში განთავსდება, წარმოდგენილია სწორედ აქ ჩვენს პავილიონში. Ეს არის digital სივრცე კუბი. Აქ 15 წუთის განმავლობაში თქვენ გაგიცოცხლდებათ ვეფხისტყაოსნის გმირები და ვეფხისტყაოსნის შესახებ გადმოგცემთ ძალიან საინტერესო ამბებს. Polițiebebs gala concerti daasrulebs, romelshic monatsileobas kartvel shemsrulebleban ertad is kartveli momghrelebi miigeben, vints sakartvelos parkleps garet moqvatseoben. Is khoda siakhles gaitsnobit imedi news gize, zingi sporti siakhlebs Dimitra Boladze gelit. Akhobis. Akhobis.